შეკითხვები გვექნება თუ რამგომარეობაში არის რიგის სამიტის საკითხები ვიზა ლიბერალიზაციამ საქართველოს როგორც ამბობს გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი 5-იანზე და 10-იანზე შეასრულა ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტულად რა როგორ არის როდის რა იქნება ვინც აწავა ვინც აღმოვა და როგორი ვითარება გვაქვს ამ შემთხვევაში ეს უფრო იქნება ცნობის მოყარეობის დაკმაყოფილება იმიტომ რომ ვიცით რომ ამ მიმართულებით საქართველოს როგორც ძველმა ისე ახალმა მინისტრებმა ყველაფერი გააკეთეს.